ეკონომისტი ყოველწლიურად სოფლიოს ყველაზე მდიდარი ეკონომიკების რეიტინგს აქვეყნებს, სადაც უკვე მეორე წელია საბერძნეთის ეკონომიკა საუკეთესო შედეგებს აჩვენებს. კვლევა რამდენიმე ძირითად ინდიკატორს ეფუძნება. პირველი ეს არის ინფლაცია, შემდეგი არის მთლიანი შიდა პროდუქტი, ასევე დასაქმება და საფონდო ბირჟის ეფექტურობა. აღნიშნული ინდიკატორების მიხედვით საბერძნეთი უკვე მეორე წელია დედებით შედეგებს აფიქსირებს. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 1.2%-ით გაიზარდა. ამასთანავე ქვეყანა 2023 წელს საფონდო ბირჟის რეალური ღირებულების მკვეთრ ზრდითაც გამოირჩეოდა. ეს მაჩვენებელი 2022 წლის შემდეგ 43.8%-ით გაიზარდა. Economistabis ცნობით, საბერძნეთის მთავრობის მიერ საბაზრო რეფორმების განხორციელების შემდეგ ინვესტორებმა ბერძნული კომპანიები ხელახლა შეაფასეს. ამასთანავე ქვეყანა 2027 წლისთვის ევროკავშირის სტრუქტურული და აღდგენის ფონდებიდან 55 მილიარდ ევროზე მეტს ელოდება. 2024 წელს კი ინვესტიციები დაახლოებით 15.1%-ით გაიზრდება, რაც გასულ წელთან შედარებით გაორმაგებული მაჩვენებელი იქნება. მართალია, ქვეყანა 2010 წლის მაჩვენებელს, ანუ იმ პერიოდს, როცა მისი ეკონომიკა ფაქტობრივად აყვავებული იყო, ჯერ არ დაბრუნებია, თუმცა სავალუტო ფონდი აშკარა გაუმჯობესებებს ხაზგასმით აღნიშნავს. განცხადებაში ნათქვამია, რომ პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით საგრძნობლად გაიზარდა ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი და საბანკო სექტორის მდგრადობაც. კვლევ ეკონომისტის კვლევას რომ დავუბრუნდით, აქ აღნიშნულია, რომ საბერძნეთისგან განსხვავებით დანარჩენ ევროპაში ნაკლებად წარმატებული მდგომარეობა. მაგალითად, უნგრეთი 11%-იან წლიურ ინფლაციას ებრძვის. ფინეთი კი, რომელიც რუსეთის ენერგომომარაგებაზე მნიშვნელოვნადაა დამოკიდებული, ასევე ბევრ სირთულეს აწყდება. გამოწვევების წინაშე არიან საფრანგეთი, გერმანია და ესპანეთიც. ეს უკანასკნელი კი უნგრეთის მსგავსად ინფლაციის გაღრმავების ტენდენციას განიცდის. მიუხედავად იმისა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის შემცირება მხოლოდ რამდენიმე ქვეყანამ განიცადა, ირლანდია მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი. -4.1%-იანი ვარდნა დააფიქსირა. სირთულეებს ებრძვიან გერმანია და ბრიტანეთიც. აღნიშნული მდგომარეობის გათვალისწინებით კი საბერძნეთი მართლაც საუკეთესო მდგომარეობაში აღმოჩნდა, რამაც მისი დაწინაურებაც განაპირობა.